მოგესალმებით, დღეს მე წარმოგიდგენთ რამდენიმე ხერხს, თუ როგორ ამოვიცნოთ გაყალბებული ღვინო. ღვინის გაყალბება ქართული მეღვინეობის ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემას წარმოადგენს. გაყალბებული ღვინის ამოცნობა კი ღვინის მოყვარულებისთვის უმნიშვნელოვანესია. გთავაზობთ საერთაშორისო ქიმიური წევრის რამაზ გოხოკიძის მიერ მოკვლეული ნაყალბები ღვინის ამოცნობის რამდენიმე ხერხს, რომელთა გამოყენებაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. ხერხი ნომერი პირველი. რომათ ასი გაავზეთ წყლით, მოათავსეთ ღვინო მცირე ზომის სინჯარაში, ან რომელიმე ვიწროყელიან ჭურჭელში. სინჯარას დააფარეთ თითი და ჩადეთ წყალში. შემდეგ მოაცილეთ თითი. სუფ და ღვინო არ უნდა შეერიოს წყალს, განსხვავებული სიმკვრივის გამო. სასმელ თუ შეღებავს წყალს, მაშინ იგი ფალსიფიცირებულია. ნომერი 2. ღვინოს დაამატეთ გლიცერინი და დაელოდეთ ჩიკის ცირზე ნალექის წარმოქმნას. ღვინო თუ ხარისხიანია, ცვლილება არ ხდება. თუ გაყალბებულია, მაშინ გლიცერინი იძენს ყვითელ, წითელ ან იისფერ ელფერს. ნომერი 3. ბოთლი მკვეთრი მოძრაობით გადაატრიალეთ ყელი თქვევით და პირუკუმა. გავხედოთ სინათლეზე, ბევრი ნალექის წარმოქმნა ღვინის ცუდხარისხზე მიუთითებს. მაღალი ხარისხის ღვინო ჩვეულებრივ შეიცავს მცირე რაოდენობით ნალექს, რომელიც შენჯღებისას სწრაფადვე ილექება ფსკერზე. ნომერი 4. ბოთლი შეანჯღეთ და ღვინო ჩამოასხით გოგლებში. ყურადღება მიაქციეთ ხავს. ხარისხიანი ღვინოში იგი ცენტში გროვდება და სწრაფად ქრება. სასმელ თუ ხალია, მაშინ კაპი დიდხანს ილექება კედლებზე. ხერხი ნომერი 5. ჯამში ჩაღარეთ მცირე რაოდენობით ცოდა და დაასხით ჩაის კოვზი წითელი ღვინო. ხარისხიანი ღვინის ფერი შეიცვლება, გამოქმედება რუხი ან მოცისფერო გახდება. ნომერი 6. ღვინოში ხელოვნური საღებავის აღმოსაჩენად სარცე დააწვეთეთ რამდენიმე წვეთი ღვინო და დააყოვნეთ. დაშრობის შემდეგ ლაქა თუ გაუფერულდა, ღვინო ხელოვნურ საღებავებს არ შეიცავს, ხოლო ლაქამ თუ ფერი არ შეიცვალა, მაშინ საღებავებს შეიცავს. დღევანდელი ვიდეო ამით ამოიწურა. თუ მოგეწონათ, დაალაიკეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.